კომუნიკატორი. ეთერშია კომუნიკატორი, მეგობრებო, ჩვენ დავისაუბროთ ახლა ციფრული მაუწყებლობის შესახებ. ჩვენთან სტუმრად არის ხატია ყურაშვილი, საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის პრეზიდენტი. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგწანდით. ამ თემაზე ჩვენ საკმაოდ ხშირად ვისაუბრებთ, ვისაუბრეთ უკვე გადაცემაში. უამრავი კითხვა იყო, მაგრამ შანსი რომ კიდევ არის კითხვები, ჩდება პერიოდულად. მოდით კიდევ ერთხელ კონკრეტული თარიღი გადასვლის და რასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული და მე შეგვიძლია გარკვეული პრეზენტაციაც კი ჩავატაროთ. მივესალმები თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის, ასე ვთქვათ, ხარდაჭერისთვის. მოკლედ საქართველოს ციფრულ მაუწყებლობაზე გადადის 17 ივნის დღეს, ასე ვთქვათ, მაუწყებლობა რა ფორმატითაც არის, ხელმისაწვდომი იცვლება არსებითად. პირველ რიგში ვისაუბროთ, ვის ეხება რეფორმა. რეფორმა ეხება მომხმარებელთა იმ ნაწილს, რომელიც მაუწყებლობას იღებს ღია ეთერით, ეგრეთ წოდებულ სახლის სახურავზე დამონტაჟებული ანტენით, ან სახლის აი ესეთი ანტენით. მათ იმ შემთხვევაში, თუ შედარებით მოძველებული მოდელის ტელევიზორი აქვს, ან თანამედროვე ტელევიზორი, მაგრამ რომელსაც არა აქვს DVB-T2-ის ხარდაჭერა, აუცილებლად დაჭირდებათ აი ესეთი მოწყობილობები, set-top box-ები, რომელიც უზრუნველყოფს ციფრულ ფორმატში სიგნალის მიღებას, გარდაქმნას და ასე ვთქვათ გამოსახულების თქვენი ასისტენტი ვიქნებით. მეგობრებო, არა აუცილებელი რომ ეს იგივე კომპანიის იყოს, ალბათ გასაკვირველია, ხო? ანუ ლოგოებს ნუ დავაკვირდებით, აი ესეთი ტიპის დანადგარია. შეგვიძლია გაჩვენოთ. ეკაუნტი. დიახ. მომხმარებელთა ის ნაწილი, რომელიც მაუწყებლობის ტრანზიტის მომსახურებით სარგებლობს, ეს ეგრეთ წოდებული საკაბლო ოპერატორების მომსახურებით, მათთვის ამ ეტაპზე არაფერი არ იცვლება და ისინი მაუწყებლობას მიიღებენ ისევე, როგორც იღებდნენ. ასევე არიან ფიზიკური პირები, რომლებმაც თანამგზავრული თეფში დაიმონტაჟეს სახლში და თანამგზავრიდან იღებენ ღია ეთერით პროგრამებს, მათთვისაც არაფერი არ იცვლება. მხოლოდ შევთანხმდეთ, რომ მხოლოდ ეს set-top box-ები და რეფორმა ეხება იმ ნაწილს, რომლებიც მაუწყებლობას ღია ეთერით იღებ. სახელმწიფომ სოციალურად დაუცველებისთვის შეიძინა set-top box-ები იმ მოსახლეობის იმ ნაწილისთვის, რომელთაც რეიტინგი ქულა არის 70-დან ნაკლები, ესეთი არის 210,000 ოჯახი. და საქართველოს ფოსტის ადგილობრივ ოფისებში ეს 210,000 set-top box-ი გადანაწილებულია და ესეთი სტატუსის მქონე პირადობის მოწმობით უნდა მივიდეს საქართველოს ფოსტის ადგილობრივ ოფისში და აიღოს მისი კუთვნილი set-top box-ი. ძალიან უნდა დაუდასტუროს რაღაცნაირად, უნდა ახსნას, რომ მას ჭირდება, ანუ არანაირი ახსნა არ არის, რომ მე ჭირდება. პირი უნდა იყოს სოციალურად დაუცველად ცნობილი კატეგორიის და მას უნდა ქონდეს 70,000 და ნაკლები სარეიტინგო ქულა. აი ესეთი პირებისთვის სახელმწიფომ უზრუნველყო. ანუ აპრიორი ვიცით, რომ თქვა საკაბელო ტელევიზია შეიძლება არ ქონდეს ამ ადამიანს სახლში, ანუ ვიცით, რომ ანტენაზე იქნება ყოველთვის. შესაძლოა ქონდეს, თუმცა რაბინაიდან და რადგანაც მას ეს სტატუსი გააჩნია, სახელმწიფომ უზრუნველყო შესყიდვა, მან უნდა აიღოს ეს set-top box-ი, შეიძლება დამატებით ტელევიზორს მიუერთოს, ან სხვა თავის მეგობარს ესავს დაეხმაროს ამ set-top box-ით, რა ფორმითაც უნდა ინფორმით შეუძლია გამოიყენოს ეს მოწყობილობა. რაც შეეხება იმ პირებს, ვინც არ არიან ესეთი სტატუსის მქონენი და ისინი ღია ეთერით იღებენ მაუწყებლობას, მათ უნდა შეისყიდონ ეს set-top box-ები და საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიებში იყიდება. კონკრეტულად ეს ბრენდი შეიძლება არა, თუმცა სხვადასხვა ბრენდია წარმოდგენილი. საშუალო ფასი არის 60-დან 70 ლარამდე. მნიშვნელოვანია მომხმარებელმა გაითვალისწინოს, რომ DVB-T2 სტანდარტის უნდა იყოს ეს set-top box-ი. კარგი იქნება, თუ მას ექნება ქართული ფონტის აქვს შესაძლებლობა, ვინაიდან ციფრულ მაუწყებლობას ის პრეროგატივაც აქვს, რომ ტელეპროგრამა მოყვება არხებს და მოითხოვოს საგარანტიო ფურცელი. ასევე არის ბაზარზე წარმოდგენილი რამდენიმე set-top box-ი, რომელსაც არა აქვს
კაბელები და გააჩნია როგორი ტელევიზორი აქვს მომხმარებელს, მას შეიძლება დაჭირდოს HDMI კაბელი, ეს არის შედარებით თანამედროვე ტელევიზორების კაბელი და ეს არის სამფერა კაბელის კარტკაბელი, რომელსაც წულპანს ვეძახით ყველანი. ანუ თუ თქვენ ტელევიზორს აქვს აი ესეთი სამფერა კაბელი შესაერთებელი, სეთობოქს მიუერთდება მეორე მხარე და გარედან შემოსახლის სახურავზე დამონტაჟებული ანტენის შნური. შეგვიძლია ვაჩვენოთ პირდაპირ მე მგონი. კი ბატონო, გავაკეთოთ დემონსტრირება. ჩათვალეთ, რომ ეს არის თქვენი სახლის სახურავზე დამონტაჟებული ანტენა, რომელიც უერთდება. ამ შემთხვევაში ალბათ გამოსაცვლელი ექნება. სეთობოქს. აი ესე უმაგრდება. სეთობოქს ძალიან მარტივი გასაკეთებელია. შემდეგ ეს სამფერა კაბელი უერთდება. ყვითელი ყვითელში, როგორც გვასწავლეს. ყვითელი ყვითელში. და თეთრი. თეთრში და ეს უკვე მიუერთდება ტელევიზორს. და იმ შემთხვევაში თუ გაქვთ HDMI კაბელი, უფრო გაგიადვილდებათ, იმიტომ რომ HDMI-ში ხმაც მოდის და ვიდეოც და შესაბამისად მხოლოდ ერთი ეგრეთ წოდებული ჯეკია შემავალი და ეს შეგიძლიათ მიაერთოთ თქვენს ტელევიზორს. შემდეგ უკვე პულტით ჩავთავთ და ვისი ამოვნებთ. ეს ლეპტოპი არაფერ შუაში არ არის, მეგობრებო, არ შეგაშინოთ. ჩვენ რამდენიმე კითხვა გვაქვს ამასთან დაკავშირებით. მე დარწმუნებული ვარ, ეს თქვენ ნაკლებად გეხებათ, მაგალითად ჩვენ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ადამიანმა შეიძინა სპეციალურ დეკოდერს არ ვეძახით, რას ვეძახით ამ შემთხვევაში? ეს არის სეთ-ტოპ-ბოქსი. სეთ-ტოპ-ბოქსი და არ იყო შესაბამისი კაბელები. ეს კაბელები ყველა შემთხვევაში დაგჭირდებათ, ეს არ არის აუცილებელი. ეს არ არის სავალდებულო, იმიტომ რომ იმ ტელევიზორს, ძირითადად იმ ტელევიზორებს, რომელსაც HDMI კაბელი შესაძლებელი აქვს, როგორც წესი, ეს სამფერა კაბელის შესაძლებელი. მოკლედ, ყველა შემთხვევაში ალბათ უნდა ნახოთ შემადგენლობა, იმ ყუთი შეიძლება შესაძლებელია ზოგი მწარმოებელი, თქვათ, ეს შედარებით უფრო ძვირიანი კაბელია, აქედან გამომდინარე შესაძლებელია, რომ ალბათ არ იყოს კომპლექტაციაში, სასურველია რომ ეს კაბელები იყოს, მაგრამ მერწმუნეთ, ეს ნებისმიერი კაბელი ძალიან მარტივი შესაძენია, ყველგან შეიძლება ამას. ყველა საყოფაცხოვრებო მაღაზიაში იყიდება. თავდაპირველად ვიდრე წახვალთ საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიაში და სეთ-ტოპ-ბოქს შეიძენ, თქვენი ტელევიზორი შეამოწმეთ, რომ იცოდეთ რომელი კაბელი დაგჭირდება და შემდეგ ამის მიხედვით შეარჩიეთ, ასე ვთქვათ, სეთ-ტოპ-ბოქსი. მნიშვნელოვანია ითქვას კიდე, რომ ციფრული მაუწყებლობის სააგენტომ დაამზადა ეს ფლაიერები, სადაც არის ამ სააგენტოს ცხელი ხაზის ნომერი 1480 და გარდა ამისა დეტალურად არის აღწერილი, აი რომელი კაბელი რას უერთდება, სად უნდა ვიკითხოთ სეთ-ტოპ-ბოქსები, სოციალურად დაუცველებმა სად უნდა მოვიკითხოთ ჩვენი კუთვნილი სეთ-ტოპ-ბოქსები და ამომწურავი ინფორმაცია. ეს ფლაიერები მარტში და მაისში კომუნალურ ქვითარზე მისტეპლერებული მივიდა საქართველოს ყველა აბონენტთან, ყველა ოჯახში და არ ჩათვალთ, რომ ეს არის რაღაცა სარეკლამო შემოთავაზება, ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაციალი და მიაქციეთ. და ფაქტობრივად ორენოვანია, როგორც ხდები. ეს არის, ხო, რამდენიმე ენაზეა დაბეჭდილი და კომპაქტურად ჩასახლებულ ადგილებში: სომხურ, აზერბაიჯანულ, რუსულ, ინგლისურ და რა თქმა უნდა ქართულ ენებზე. გასაგებია, ჩვენ გარკვეული პრობლემები გვაქვს მოსახლეობა გვაწვის ინფორმაციას ამ ჰოტლაინთან დაკავშირებით, ზოგჯერ შეიძლება ინსტრუქტაჟი და სამწუხაროდ გვეუბნებიან, რომ ვერ უკავშირდებიან, ზოგ შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ ეს და ან ვერ იღებენ სწორ პასუხებს, მე იმედი მაქვს, რომ ეს სერვისი გამოსწორდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ამას წერს ჩვენი მაყურებელი, რომ ზოგ შემთხვევაში თვითონ ვერ აყენებენ, ანუ ალბათ სავარაუდოდ შეიძლება შედარებით უფრო ასაკოვანი ადამიანები, ან ის ადამიანები, რომლებსაც ტექნიკასთან კავშირი არ აქვს, არის თუ არა რამე სერვისი, ან ხომ არის ის კომერციულ სექტორში, ვინც შეიძლება გამოვიძახოთ და სახში უბრალოდ დაგვიყენოს და ჩაგვირთოს ეს ყველაფერი. და სახელმწიფოს მიერ შეძენილ სეთ-ტოპ-ბოქსებთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, ადგილობრივი რაიონი, საქართველოს ფოსტის ადგილობრივ ოფისებს უნდა მიაკითხონ, სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე და ამავდროულად უნარშეზღუდულ პირებს სახლში მიუტანეს კონკრეტულ მისამართებზე სეთ-ტოპ-ბოქსები. თუმცა ჩართვის სერვისი, ასე ვთქვათ, არ შედის ამ ყველაფერში. რაც შეეხება კერძო
სფეროს, ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებო მაღაზიებს, საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში ციფრული მაუწყებლობის სააგენტოსთან ერთად შედგა ყველა სავარაუდო იმპორტიორ და საყოფაცხოვრებო დიდი საყოფაცხოვრებო მაღაზიების, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელებთან შეხვედრა და ჩვენ ჩავაყენეთ საქმის კურსში, რომ აი ამ კონკრეტულ სეთ-ტოპ ბოქსებზე მოთხოვნა ბაზარზე გაჩნდებოდა და ასე ვთქვათ, გავაცანით ინფორმაცია უკვე რამდენიმე მაღაზიის სარეკლამო რგოლიც კი ტრიალებს, რომ სეთ-ტოპ ბოქსებს სთავაზობენ და ნამდვილად გადამოწმებული ინფორმაცია, რომ ეს საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიებში უკვე ხელმისაწვდომია აღნიშნული სეთ-ტოპ ბოქსები. უბრალოდ თავად ეს კონკრეტული მაღაზიები სთავაზობენ თუ არა მონტაჟის სერვისს არ არის ჩემთვის ცნობილი, თუმცა მონტაჟი ხმამაღალი ნათქვამია ჩვენი. ძალიან მარტივი პროცესია. ეხლა ჩავატარეთ ასე ვთქვათ მანიპულაცია და თუმცა შეიძლება იყოს ბიზნეს იდეა, ვთქვათ. რა თქმა უნდა, ორი კაბელის, ასე ვთქვათ, შეერთება არის საჭირო მხოლოდ. ჩვენ ესე იგი ეს თარიღი 17 რიცხვი უკვე გადაწყვეტილია თბილისში, დანარჩენ რეგიონები როდის ჩაერთვება? რეგიონების ჩართვასთან დაკავშირებით ზოგადად კანონით განსაზღვრული იყო, რომ 17 ივნისს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ერთდროულად ხდებოდა გადასვლა, თუმცა მულტიპლექს ოპერატორებთან, ციფრული მაუწყებლობის სააგენტოსთან, მარეგულირებლის პოზიციაც ეს იყო და მაუწყებლებთან შეთანხმებით საქართველოს პარლამენტში დადგა დღის წესრიგში, ასე ვთქვათ, ეტაპობრივი, ანუ ციფრულ მაუწყებლობაზე 17 ივნისს ქვეყანა გადადის, პარალელური მაუწყებლობა მიმდინარეობს აქ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ციფრულ ფორმატში, მაუწყებლები უკვე ხელმისაწვდომები არიან რამდენიმე თვეა, თუმცა ანალოგის გამორთვის ეტაპობრივ, ასე ვთქვათ, გეგმაზე შევთანხმდით, რომელიც საქართველოს მთავრობამ თავისი დადგენილებით უნდა დაამტკიცოს. კანონში ცვლილებები სავარაუდოდ მესამე მოსმენით უკვე ხვალ პარასკევს განხორციელდება, რის შემდეგაც მთავრობა როგორც კი შეიკრიბება აი ამ გეგმას დაამტკიცებს და შემდეგ უკვე თითოეულ ეტაპზე, თითოეული რეგიონის დონეზე მოხდება ახალი საინფორმაციო კამპანიის წარმოება. ამ ეტაპზე ვიცით, რომ თბილისი და თბილისის სამაუწყებლო ზონა მხოლოდ თბილისს არ მოიცავს. ეს არის რუსთავიც ალბათ. ეს არის რუსთავიც, მარნეულიც და საგარეჯოც, ანუ აი ეს დიდი ზონა. ეს მოხდება გათიშვა ანალოგური და გადასვლა 16 ივნის ღამის 12 საათზე შამპანი უთხოვს 17-ში პირველის ერთ წუთზე, ასე ვთქვათ, გაითიშება ანალოგური მაუწყებლობა, ციფრული მაუწყებლობა უკვე ხელმისაწვდომია, ამიტომ მომხმარებელს მოუწოდებ, ვისაც ჯერ არ შეუძენია სეთ-ტოპ ბოქსი, ნუ დაელოდებით გათიშვას, ასე ვთქვათ, უკვე შეიძინეთ სეთ-ტოპ ბოქსები, დააყენეთ და დღესვე შეგიძლიათ გადახვიდეთ ციფრულ მაუწყებლობაზე. კეთილი ხატია, ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისათვის. ჩვენ ახლა დაიჯესტი უნდა ვნახოთ და დავბრუნდებით სულ რაღაც სამწუხაროდ თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.